საღამო მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. 17 საათი 21 წუთი სრულიად საქართველოში, დღეს 4 შაბათია და ჩვენ ვიწყებთ ახალ გადაცემას გზაჯვარედინი ანზოროდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად ყოველ 4 შაბათ 17 საათზე აუცილებლად შემოგვიერთდით ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არდაიდარდოზე. ორი გზის ექსტრასენსთა ბრძოლის გამარჯვებული ეზოთერიკული ცენტრი ასპიროზას დამაარსებელი სკოლა ასპიროზას ხელმძღვანელი სხვადასხვა ეზოთერიკული მიმართულების სპეციალისტი აზო როდიშარია და ეთერშია გადაცემა გზა ჯვარედინი. მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენს მსმენელს, მაყურებელს და უსურებ წარმატებულ დღეს. მეც ასევე წარმატებას უსურებ ჩვენს ახალ წამოწყებას, ასე ვთქვათ, ახალ გადაცემას გზა ჯვარედინი და აქვე როგორც თქვენგან ეთერს მიღმა შევიწყე, 2 მარტი ყოფილა განსაკუთრებული დღე იმ ხრივ რაღაცა, როცა ახალს იწყებ, ახალი წამოწყებისთვის და ფაქტურად ძალიან დაემთხვასავით, ხო? არ გვინდო და მაგრამ დაემთხვა დღევანდელ დღეს და აი 2 მარტზეც რო ვისაუბროთ. ძალიან საინტერესო პერიოდებია, იმიტომ რომ 2 მარტი არის ერთ-ერთი დღე, როცა ახალი ციკლი, ახალი ენერგია სამყაროში დაიწყო და გზაჯვარედინი შემთხვევითი არ არის ჩვენი გადაცემის სახელი, იმიტომ რომ ადამიანები ხშირად დგებიან გადაწყვეტილების გზაჯვარედინზე, სადაც უნდა დაიწყონ მოძრაობა წინ, სადაც მათ უკეთესი რეალობა ელოდებათ, ვიდრე მათ აქვთ დღეს. და შესაბამისად ავწდეთ იმ სირთულეებს, რომელიც სხვა გზებზე შეიძლება გველოდებოდეს. 2-3 მარტი არის ძალიან კარგი პერიოდი იმისთვის, რომ საკუთარი თავის შეცნობა დავეწყოთ, რაღაც ახალისკენ ვისწრაფოდეთ, დავგეგმოთ ჩვენი სურვილები და ასე შემდეგ. იმის მიუხედავად, რომ პერიოდი დადებითია ახალი საწყისებში, ასევე სწრაფად ვითარდება მოვლენები ჩვენს ირგვლივ. 21 მარტამდე არის ეგრეთ წოდებული გამწმენდი პერიოდი, სადაც წლის ნალექი, ნეგატივი გადის სამყაროსგან. ეხა სიტუაცია მოგეხსენებათ, სოფლიოშიც ისე არის განვითარებული, მაქსიმალურად ქაოსი არის, მოუწესრიგებელი ქაოსია და ამ ქაოს მარტი-აპრილის პერიოდში მიეცემა ფორმა, გარკვეულ ტრადიციულ ნორმებში ჩადგება სამყარო გაგიჟებიდან გამოვა. ამიტომაც ჩვენც ადამიანები აი ამ მოვლენებს ესე ავყვებით და გვინდა თუ არ გვინდა ვგრძნობთ, აღვიქვავთ და მოქმედებს ჩვენს ემოციურ, ნერვულ სისტემას და ენერგიაზე, რა თქმა უნდა. ამიტომაც 2 მარტიდან 21 მარტამდე ზებუდობა ბუნიაობის პერიოდამდე უნდა ვეცადოთ მაქსიმალურად გამოვიყენოთ და გავატანოთ აი ამ პერიოდს ის ნეგატიური ენერგიები, კომპლექსები, შიშები, ზრახვები, ცუდი დამოკიდებულებები და ასე შემდეგ. ანუ ის, რაც ხელს გიშლის, განერვიულებს და არ მოგწონს, ჩავაბაროთ წარსულს. აი როგორი სახით უნდა მოხდეს ამ ყოველთვის ჩაბარება? არცთვის მარტივი ალბათ. მარტივი არ არის ნამდვილად, თუმცა გასაოცარია, რომ ნუმეროლოგია ზუსტად იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ჩვენ აღვიქვათ რა გვიშლის ხელს. ნუმეროლოგიურ კოდში ყველა ადამიანს აქვს მითითებული, რა შეიძლება იყოს მისთვის ნეგატიური, რისგან უნდა განთავისუფლდეს აი ამ კონკრეტულ ეტაპზე ცხოვრებისა და რისთვის უნდა მოემზადოს. ამიტომ ჩვენს მსმენელს, საყვარელს, მაყურებელს ჩვენ ვაძლევთ აი ამ უნიკალურ შესაძლებლობას, რომ დარეკონ, დაამესიჯონ, მოგწერონ თავიანთი დაბადების თარიღი და ჩვენ შევეცდებით დღეს აღმოვაჩინოთ, რისგან უნდა განთავისუფლდნენ და რისთვის უნდა მოემზადონ. მე შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, ვინც ახლა გვისმენს, ვინც ახლა გვიყურებს ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არდაიდარდო, ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი გახლავთ 2-27-57-57, ასევე მოგწერეთ ჩვენს Viber ნომერზე 5-6-6-96-7000 და ასევე მოგწერეთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არდაიდარდო. ჩვენი გადაცემა, ჩვენი ერთობლივი გადაცემა ყოველ 4 შაბათს 5 საათზე გელოდებათ, გადაცემა გზა ჯვარედინი და ყოველი გადაცემის დროს თავისთავად ის რაღაცა კონკრეტული თემა იქნება წამოჭრილი, რომელზეც ვისაუბრებთ და ანზო როდიშარია ასევე გიპასუხებთ ყველა თქვენს მიერ დასმულ კითხვაზე. ამისთვის კი საჭირო არის უბრალოდ მოგწეროთ
თქვენი დაბადების თარიღი, მიუთითოთ აქვე თქვენი ასაკიც, ხომ ასეა უფრო რომ გამარტივდეს ეს თემა და ჩვენ შევეცდებით რომ რაღაცნაირად დავაკმაყოფილოთ თქვენი კითხვები, თქვენს მიერ დასმული. დღეს ვისაუბრებ ჩვენ რა არის ეზოთერიკა, ხომ ასეა, რაში გვეხმარება ნუმეროლოგია და რა განაპირობებს წარმატებას და წარუმატებლობას. თუმცა პირველ რიგში მე მინდა შევეხო ანზორ უკრაინის თემას. ძალიან ძიმე თემა არის. სლავა უკრაინი. ჩვენ გადაცემაში მინდა ორი ოდე სიტყვით მოგეხსენებათ ჩვენი ტალღარდა იდარდო არის აპოლიტიკური. უბრალოდ თქვენი შეხედულება ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან ძიმე დღეები არის უკრაინაში. 6 ღამე ფაქტიურად ველოდებით დილას შემდეგ რომ გავეცნოთ იმ რაღაც გარკვეულ სიახლეებს რა ხდება და იქნებ თქვენი შეხედულება გაგვიზიაროთ ორი ოდე სიტყვით ამ თემასთან დაკავშირებით. კი ბატონო, მადლობა პირველ რიგში რომ ესეთი საოცარი თანაწარმოები მას. მადლობა თქვენ. საოცრად უკვე ვატყობ რომ ერკვევა ეზოთერიულ ამბებში და ძალიან დიდი მადლობა ამ თანადგომის. სხვათაშორის მე მინდა აღვნიშნო რომ სწორედ თქვენით მოხდა ჩემი დაინტერესება აი ამ თემაზე. იყო მანამდე შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანთან მქონდა შეხება, ვინც ერკვევა, ვინც ვერ ერკვევა, მაგრამ რატომღაც აი ეს მიზიდულობის ძალა გამოიკვეთა თქვენთან მიმართებაში და მე ძალიან მიხარია რომ ეს ჩვენი ერთობლივი გადაცემა შედგა და ყველაზე მეტად ასევე მიხარია ისიც რომ ყოველ 4 შაბათს ჩვენ შევეცდებით და ასე ვთქვათ დავეხმარებით ხომ ადამიანებს ის რომ გზაჯვარედინზე სწორი არჩევანი კი ბატონო გააკეთეთ. მიმართულება. მადლობა, მადლობა თქვენ იმისთვის რომ ჩვენ ერთად გვაქვს ეს გადაცემა. რა შეეხება უკრაინა და რუსეთის მოდესო ვთქვათ რუსეთის და სამყაროს დაპირისპირებას. მგონი ესე უფრო სწორად ჟღერს. პოლიტიკური სარჩული ამ ყველაფერს აქვს და აქვს მიზანიც, რომელიც მკაფიოდ ჩანს. ენერგეტიკული თვალსაზრისით, რასაც ჩვენ ვხედავთ ენერგეტიკულ რუკაში მსოფლიოს, ვხედავთ რომ ეს ომი არ დაწყებულა არც დღეს და ამას აქვს წარსული, რომელიც 4 წელია უკვე არსებობს და გეგმა რომელიც არსებობს თუ როგორ უნდა განვითარდეს, რა სცენარით უნდა განვითარდეს რუსეთ-უკრაინის ომი და რა შედეგებზე უნდა გავიდნენ. შესაბამისად ეს ყველაფერი დაგეგმილია და გაწერილია კარგად, როდის უნდა დაწყებულიყო და როდის უნდა დამთავრდეს. დამთავრება ამისი არ არის ძალიან ახლო. ყოველ დღეს, ყოველ წამს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? შესაბამისად მარტი და აპრილი სოფლიო პოლიტიკური კუთხით არის რთული. მათ შორის საქართველოსთვის არის რთული. აი ამ ყველაფრის ფორმირება, დამშვიდება, გარკვეულ ზომიერების მდგომარეობაში გადასვლა არის აპრილის შემდეგ, ანუ მაისიდან. აი ეს პირველი პერიოდი არის ქაოსი, სადაც არანაირი პროგნოზი თუ როგორ განვითარდება მოვლენები არ კეთდება, რთულია გაკეთდეს. ცოტა რომ ხალხს მივცეთ იმედი იმისა, რომ ყველაფერი იქნება კარგად, ჩვენ უნდა უთხრათ, რომ მარტის 15-მდე არის მთავარი გარდამტეხი პერიოდი, რომლის შემდეგაც ჩვენ შეგვეძლია ვთქვათ, როგორ განვითარდება ესა თუ ის. ის რომ რაღაცა გარკვეული დასკვნები გამოვიტანოთ. თუმცა, გრძელ ვადაში ეს არის ძალიან კარგი მომენტი, როგორც უკრაინისთვის, ასევე საქართველოსთვისაც და ასევე მსოფლიოსთვისაც გარკვეულ განახლებას გადის. ეს არის ის სამყაროს განწმენა და განახლება და ახალ ეტაპზე, ახალ გზაზე გადასვლა, რომელიც ესე ჭირდება. მე ვიზიარებ და ვწუხარ ყველა იმ გმირისთვის, რომელიც შეეწირა აი ამ ომს
ბრძოლას და ნათელში იყვნენ და ბევრი ოჯახი, რომელმაც ალბათ თავის თავზე იგრძნო ეს მძიმე ომის კანონი, ხო ეს შეუძლებელია გააზრება აქედან, შორიდან, საქართველოდან, უკრაინაში რა შიში არიან ყოველდღიურად. მაგრამ გამოიჩინეს გამძლეობა და ალბათ ყველაფერი კარგად იქნება უახლოეს მოვლენებში, თუმცა ენერგეტიკულად, ასტროლოგიურად და ნუმეროლოგიური თვალსაზრისით, პროგნოზით და ჩემი შეგრძნებით ჯერჯერობით სიმშვიდე არ გვიჩანს. თუმცა შინაგანად რა თქმა უნდა, მინდა რომ იყოს ყველაფერი კარგად. დიდი მადლობა სარეკლამო ჭრაგველოდება წინ, თუმცა მე კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ ეთერშია გადაცემა გზა ჯვარედინი, მოგწერეთ თქვენი დაბადების თარიღი, წელი, თვე და ჩვენ გიპასუხებთ თქვენს დასმულ კითხვებზე. ჩვენი ვაიბერ ნომერი გახოთ 5986 96 7000. მოგწერეთ ჩვენს ფეისბუქ გვერდზე რადიო არდაიდარდო და ასევე შეგვიძლია დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 2 27 47 47. ეთერშია გზა ჯვარედი. ჩვენ შეგვიძლია უკვე რამოდენიმე ამოვიკითხოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. წარმატების კოდი მაინტერესებსო, 15 07 1995. კი ბატონო. ქალბატონს აინტერესებს მოკლე წარმატების კოდი. ზოგადად წარმატების კოდი ძალიან საინტერესო პროგრამა არის, რომელიც ადამიანს ეხმარება თავისი რესურსების სწორად მართოს. ამიტომაც კი ბატონო, ამ ქალბატონს ვეუბნებით სახელი, არ ვიცით, ხო? სახელი გურა უწერია. ხო, 1 6 7. 1 6 7. 25 06 1993 წელს დაბადებული. რა ინტერესებს არ უწერია? არ აწერია. ზოგადი ალბათ აინტერესებს. გურანდა მადლობა მოგწერა, აი წარმატების კოდთან დაკავშირებით არაფრის. მადლობა. შეიძლება არაფრის არ უნდა თქვათ. არა? აი ჩვენს მაყურებელსაც ვასწავლოთ. უნდა თქვათ გაიხარით. იმიტომ რომ როცა მეორე ადამიანი მადლობას იხდის ამ ენერგიას, გიგზავნით მადლიერების, თქვენ ეუბნებით არაფრის, ანუ არ იღებთ. არ ვიღებთ ესე იგი. ანუ მისი მადლობა არ გინდათ თითქოს. და ის დადებითი ენერგია, დადებითი ენერგია, რომელიც მოდის, რომელიც სამადლობელოა, რომ შეივსო შენი, უნდა უთხრა გაიხარეთ გურანდა. შესაბამისად ცხოვრებაშიც აი ამ მადლობების ენერგიას რომ დააგროვებთ, იქნებით უფრო უკეთ ვიდრე ჩვეულებრივი. უფრო უკეთ და უფრო ალბათ ბედნიერი, ხო? ამდენ ბედნიერებას რომ შენში შემოუშვებ, ასე ვთქვათ. და სხვათაშორის ესეთი სიტყვების მაგიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ თუ სწორად მართავ სიტყვით манипуляციებს, შეგვიძლია შევცვალოთ რეალობა. ხშირად ვასწავლით ჩვენს მაყურებელს ესეთ პატარ-პატარა რიტუალებს. ეს ყველაფერი ალბათ ნელ-ნელა გადაცემის დროს მოვა და მე შევისწავლი ამ ყველაფერს. რაც შეეხება ჩვენს ადამიანს, რომელსაც კითხვა დასვა ენერგეტიკული თვალსაზრისით, ძალიან საინტერესო განვითარების პერიოდი აქვს, უნდა მიხედოს ჯანმრთელობას. ჯანმრთელობის კუთხით ჩვენ გულისხმობთ, ეს არის ჰორმონალური ამბები, რომელიც უნდა დააბალანსოს და შესაბამისად თუ ძილის პრობლემები აწუხებს ამ ადამიანს, მის ცხოვრობის ყოფილობას, სიცხლის ენერგიას ძალიან ხელს უშლის.
თითქმის ჰარმონიული დაბადების თარიღი გვაქვს, უბრალოდ ენერგია არის არა ჰარმონიულად გადანაწილებული, ამიტომ მიხედოს, მივაქციო ხორასკოპი. და თამრიკო გწერს, მაინტერესებს თუ ვიქნები საკუთარი ბინით უზრუნველყოფილიო. 1969 წელი 14 ნოემბერი. ნოემბერი. ანუ ექნება თუ არა ბინა? აჰა, ჩვენ თან მაყურებელსაც ვასწავლოთ, რომ კითხვის დასმის დროს თქვით როდის, იმიტომ რომ შემდეგ წელს ამ ქალბატონს აქვს შესაძლებლობა რომ ბინა კონდეს. ანუ გადაწყდეს მისთვის ასიკეთოთ მოვლენები ესეთი განვითარებით. წარმატებას გისურვებთ. კი ბატონო. სოფიკო 28.02.1988 რა შეიძლება მითხრათ, ბოლო პერიოდი აირია ჩემი ცხოვრება, თითქოს წარსული დაბრუნდა საზღვარგარეთ წასვლაზე, კარგი პერიოდი არის თუ არაო? ძალიან სწორად აღნიშნე, სოფო, ხო? სოფო, კი. ესე იგი, თქვენს დაბადების თარიღში არის ისეთი კოდი, რომ სუწრეზე ტრიალებთ. ანუ აბრუნებთ თქვენ წარსულს და გიჭირთ გამოხვიდეთ იმ მოვლენების წყობისგან, რომელიც შექმნით წარსულში. თუ ეს წრე არ გაიხსნა, არ დაირღვა, აი ამ შემთხვევაში ვერ შეძლებთ გამოხვიდეთ თქვენი, გამოანთავისუფლოთ თქვენი ენერგია, დაიწყოთ რაღაც ახალი, საინტერესო, პოზიტიური. აი ამიტომაც მე გირჩევთ, რომ დღეიდან 21-ამდე განეწყვეთ და დაიცავით გარკვეული მარხვითი მდგომარეობა, შიმშილის გარკვეული პროცესი, მაგალითად საკუთარ თავზე რაღაც საგრძალო, ეს არის ერთ-ერთი გამწმენდი პროცესი. შეგვიძლია გაჩაიტაროთ სპეციალური სპა პროცედურები, შეგიძლიათ ჩაატაროთ წმენდის რიტუალები, რომელსაც გასწავლით დღეს და შემდეგ ჩვენს ეთერში. თუ თქვენ აი ამ ბედისწერას არ გაიხსნით, ყოველ 6 და 8 წელში წახვალთ ერთ და იგივე წრეს. ამიტომ ანუ ჩვენ შეგვიძლია რა უშუალოდ თავს ასე ვთქვათ, მოხდეს გაწმენდა, აი რაღაცა გარკვეული პროცედურა. თუ კი ზუსტად ვაკეთებთ, ხო არის რომ შეიძლება არასწორად გააკეთოს ადამიანმა და პირიქით უარესად დაისახოს, ხდება ესეთი რაღაც? თუ თქვენ პროფესიონალმა არ დაგარიგა, ხო, სახლის აფთიაკი უნდა გქონდეს, ხო, ყველა ეზოთერიული. არის ესეთი მცნება, რომ არის ეზოთერია, რომელიც ყველა უნდა ვიცოდეთ, წესები და კანონები, რომლის გარეშეც არ შეიძლება უბრალოდ ვიყოთ და ეს ყველა და ვიცოდეთ, და არის ხა პროფესიონალური დაავადებები, ეზოთერიული, ენერგეტიკული, რომელსაც ჭირდება პროფესიონალის ჩარევა. მაგრამ ესეთ დაავადებები არის ძალიან ცოტა. ანუ შესაბამისად, თუ აღვიქვავთ ესე, ადამიანს თვითონ შეუძლია დაეხმაროს, თუ იცის რა როგორ უნდა აკეთოს. მაგრამ აი ამ შემთხვევაში წინა დაბადების თარიღს თუ განვიხილოთ, აქ პროფესიონალის ჩართვა აუცილებელია, იმიტომ რომ მას აქვს ბედის ხაზების ჩაკეტვა. ეს რთული დაავადება, სხვათაშორის ეზოთერულად, იმიტომ რომ რაც არ უნდა აკეთო, უბრუნდება პირველ წერტილს. ხო. და შესაბამისად ეს რთული ადამიანი მიიღწვის, ილტვის, სურს, მიაღწიოს, დაადგინოს რაღაცა თავის შედეგი, თელს რესურს, სისხლის წვეთებს დებს და საბოლოო ჯამში იღებს იმას. და ჩვენ წინა გადაცემის დროს საუბრობდით ამ გაწმენდაზე და თუ მე არ ვწდები, თქვენ აღნიშნეთ, რომ ამ ყველაფერს 9 თვე ჭირდება. როგორც ახალი სიცოცხლის დაბადებას, ხო? ახალი სიცოცხლის დაბადებას ჭირდება 9 თვე. არ არის დიდი დრო, ის და მეუხედავად რომ შეიძლება ადამიან 18 წელი იტანჯებოდეს და 9 თვე არის გაწმენდის პერიოდისთვის ის პერიოდი, რაც ჭირდება. თუმცა თუ ესე ჩავთვლით, გაწმენდიდან უკვე მესამე თვეს ადამიანი სრულიად სხვა ცხოვრებით იწყებს ცხოვრებას. და ეს ყველაფერი ხდება თქვენთან ცენტრში, ასპიროზა, ხო, მასია? ხდება ასპიროზას ცენტრში ჩვენი ექსპერტები, ჩემი დამხმარე
კოლეგები სიამონებით ატარებენ ასეთ დახმარებებს უწევენ ადამიანებს. სხვა შორის მე მინდა აქვე ჩვენი გადაცემის პერიოდში აღნიშნოთ ის თემაც, რომ ჩვენს გადაცემაშიც ასევე თქვენი დამხმარეები ჩაერთვებიან ხოლმე, მოვლენ, ესტუმრებიან ჩვენს გადაცემას და იმ რაღაცა გარკვეულ თემებზე, რაღაც გარკვეულ რჩევებს მოგცემენ ხოლმე. კოლეგები, რომელიც ჩვენ ცენტრში უკვე წლებია აპრაქტიკებენ და უკვე მომსახურებას უწევენ, ვენგო ლონთაძე ნუმეროლოგი და ნინა სუსლოვა ასტროლოგი ტაროლოგი, შეეცდება რომ დაგვეხმარონ და გარკვეული პროგნოზები მიცენ ჩვენ საყვარელ ადამიანებს, რომელიც ახლა გვუყურებენ და მე მათ ენერგიას უკვე ვგრძნობ. მადლობა ამისთვის. მადლობა, მადლობა და გაიხარეთ. გაიხარეთ. კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ ანზო, რატო გსაჯვარედინი, რატო გადავწყვიტეთ ეს სახელწოდება, იმიტომ ჩვენ ძალიან ბევრს ფიქრობდით ამ თემასთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე კითხვებიც იგზავნება და ჩვენს რადიო მსმენელებს მე კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი დაბადების თარიღი, სახელი, გვარი და იმ კონკრეტულ თემაზე, რაც ყველაზე მეტად გაინტერესებთ, ჩვენ გიპასუხებთ აუცილებლად. ჩვენი Viber ნომერი გახოთ 5986967000, მოგწეროთ Facebook გვერდზე რადიო არდაიდარდო და დაგვირეკეთ 2017 57 57. ძალიან საინტერესო არის მისტიკა, გზაჯვარედინის. გზაჯვარედინი ალბათ ბავშვობიდან გვახსოვს როგორც რაღაც მისტიური, მნიშვნელოვანი და გარდა ამისა ჩვენ ადამიანები ხშირად ვართ იმ სიტუაციაში, სადაც გადაწყვეტილების მიღება ძალიან ბევრს ნიშნავს და ბევრს ცვლის. მივდივართ ან წარმატების გზით, ან წარუმატებლობის შეფერხების, ან ვუბრუნდებით წარსულში. ძალიან მნიშვნელოვანია გზაჯვარედინზე როგორ გადაწყვეტილებას მივიღებთ. ჩვენი გადაცემა იხმარება იმ ადამიანებს, ვინც გვიყურებს, გვისმენს, ვინც შემდეგში ნახავს აი ამ გადაცემას, მიიღოს გადაწყვეტილება და ისწავლოს, რითი უნდა იხემძღვანელოს ცხოვრების გზაზე, რომელსაც უნდა დადოს კონკრეტული შედეგები. და თუ კი არასწორი გზა ვირჩიეთ, შეგვიძლია თუ არა რომ შევცვალოთ? ბედისწერის შეცვლა, სასოციო ენერგიების გამოღვიძება შეიძლება, მაგრამ არა ყოველთვის. არა ყოველთვის გულისხმობს. ანუ რამდენად არის ბოლომდე დაგვიანებული? ყველა ადამიანს აქვს თავისი ენერგეტიკული ციკლი, ენერგეტიკული ბორბალი, რომელიც ტრიალებს. თუ ჩვენ არ მივიღებთ გადაწყვეტილებებს მნიშვნელოვან კარმულ პერიოდებში, ესე ეძახიან, ანუ მნიშვნელოვან გარდამტეხ პერიოდებში და არ წავალთ ან სწორი ან არასწორი გზით, შესაბამისად ეს პერიოდები უნდა გავიაროთ. ამიტომაც თუ ჩაერთო 9 წლიანი წარუმატებლობის პერიოდი, ადამიანს უკვე უნდა გაიაროს ეს პერიოდი, უნდა ჩაიაროს ბოლომდე. და სანამ ეს 9 წელი არ დასრულდება, ნუ შეუძლებელია რომ ეს რაღაცა გეზი შევცვალოთ? შეუძლებელი არაფერი არა, მაგრამ ძალიან რთულია. შეგვიძლია მინიმალურამდე შევამციროთ, მინიმალურამდე დავიყვანოთ ეს წარუმატებლობის ენერგია, მაგრამ მთლიან მოცემულობას ვერ შევცვლით. მაგრამ თუ აი ამ გარდამტეხ პერიოდში ჩვენ შევცვალეთ ნეგატიური პერიოდი პოზიტიურად, აი ამ შემთხვევაში გარანტირებულად ვიცით, როგორი იქნება შემდეგი წარმატებული პერიოდები. ყველას ეს აქვს ინდივიდუალური. ზოგს 2 წლიანი, 9 წლიანი, 12 წლიანი, 7-იანი და არის ადამიანები, რომელსაც 40 წლიანი ციკლები აქვთ, ამიტომაც ყველასთან ინდივიდუალურად. და თუ კი ადამიანი იმ 2 წლის განმავლობაში ბედნიერი არის, ეს 2 წელი განაპირობებს იმას, რომ შემდეგი 2 წელიც თავისთავად ბედნიერი იყოს, ხო, როგორც მე? არ განაპირობებს. შეიძლება წარმატებულმა პერიოდის შემდეგ ერთმა გადაწყვეტილებამ დაანგრიოს მთელი წარმატების იმპერია. ამიტომაც ეს გარდამტეხი პერიოდი არ გითვლით იმას, რამდენად კარგი გოგოები და ბიჭები იყავით აი ამ 2 წლის მანძილზე. პირიქით, ყოველთვის წინ უფრო მეტი და ასე შემდეგ. სამყარო ბალანს არ პატიობს. უცნაურია, მაგრამ ესეა. ეხმარება მხოლოდ მათ, ვისაც განვითარება, წინსვლა, ზრდა და ასე შემდეგ უნდათ. იყოფიან ადამიანები ორ ტიპად, რომელზეც შემდეგ გადაცემებში უფრო ღრმად ვისაუბრებთ. მაგრამ საოცარ რაღაც უნდა გითხრათ. ჩვენ გავაკეთეთ კვლევა. ჩვენი ცენტრი კვლევებით დაკავებულია, ამიტომაც ძირითადად ის ადამიანები, ვინც ხოვენ კითხვებს, ვინც ერთობიან რადიოში, ვინცაც აქვთ შესაძლებლობა
იმიტომ რომ ყველას არ აქვს ამის შესაძლებლობა მოახციოს თავისი კითხვით. ძირითადად აქვთ კარმული პერიოდი. ანუ ზუსტად ის პერიოდია, როცა უნდა გადაწყდეს სად და როგორ და ბედისწერა ამ საჩუქარს აძლევს მათ. ამიტომ დააკვირდით ნიშნებს, მიაქციეთ ყურადღება სამყარო როგორ გესაუბრებათ და თუ თქვენ ახლა ხედავთ აი ამ გადაცემას, თუ გესმით თქვენს ავტომობილებში ან რადიოში ჩვენი ხმა, ესე იგი რაღაცას რაღაცის თქმა უნდა სამყაროს თქვენთვის რაღაცის მნიშვნელობა და დაფიქრდეთ რა შეიძლება ეს იყოს. და ალბათ ჩვენ შემდეგ გადაცემებშიც აუცილებლად დავეხმარებით ჩვენს რადიო მსმენელს და ჩვენს მაყურებელს როგორ მიიღონ სწორი გადაწყვეტილება. ამაზე ხო ძალიან ბევრი არის დამოკიდებული. რამდენად სწორ გზას აირჩევ და რამდენად სწორ გადაწყვეტილებას მიიღებ ამა თუ იმ საკითხში. კი, ადამიანი არის ესეთი უცნაური ამბავი, რომ მან და მიიღოს გადაწყვეტილებები და ამ გადაწყვეტილებებზე უნდა აგოს პასუხი. ვალდებულებებს იღებთ და შემდეგ ამ ვალდებულებებს ასრულებ ან გეთვლება ვალად, ხო? როგორც პარტნიორულ ურთიერთობაში, როგორც სამსახურებრივ მოვალეობებში და ასე შემდეგ და ის გადაწყვეტილებები, რომელიც ჩვენ მიღებული გვაქვს, ვერ გავექცევით. შეიძლება გავექცეთ ადამიანებს, მაგრამ ენერგეტიკულად ეს ყველაფერი შეიძლება აისახოს ჯანმრთელობაზე, შემდეგ აისახოს ჩვენს მოვლენებზე, სტატუსზე და ასე შემდეგ. ამიტომაც გაითვალისწინეთ, რომ სწორი ცხოვრება, რომლის აბსოლუტური სწორი განსაზღვრა არსებობს ყველაფერი შედარებითია, აუცილებელია. რა არის სწორი და არასწორი? ყველ ინდივიდუალური კოდიდან გამომდინარეობს. ინდივიდუალურად არის სწორი. ვიღაცისთვის ის, რომ ცუდი რაღაცები ჩაიდინოს, არის სრულიად სამართლიანი კარგი. და მე მჯერა საერთოდ ის, რომ როცა ადამიანი ცუდს ჩადის, აუცილებლად ვბრუნდება მას. შეიძლება უბრალოდ ჩვენ და ხალხს ეჩქარება ხოლმე, მაგრამ მე რატომღაც ვფიქრობ, რომ ის ცუდიც და ის კარგიც ყოველთვის ადამიანთან უკან ბრუნდება სხვადასხვა სახით. არიან ადამიანები, რომელიც იბადებიან იმ კარმით, რომ უნდა გააფუჭონ. და თვლიან, რომ ეს კარგია? არა. ესე არის მათი კარმა მოწყობილი. ესე უნდა იმოიქცნენ. და შეცვლა ეგეთი ადამიანს, თუ ესეთ ადამიანს სურვილიც არ აქვს, რომ შეიცვალოს ალბათ. თუ შეცვლი, შეიძლება იქვე მოკვდეს. აჰა. არ შეიძლება. Ну, секто жобя კიდევ მავნე იყოს ალბათ. მაგრამ როგორც ქვეწარმავლები ბღრნელებს ანადგურებენ და მოსავლიანობას ხელს უწყობენ. ამიტომაც საჭიროა, რომ გარკვეული ბალანსი სამყაროში იყოს. ყოველთვის ჩვენს ირგვლივ სამყაროში არის ბალანსი. რამდენი ადამიანი წაფუჭებს, იმდენი ადამიანი აშენებს. შესაბამისად, თუ ეს დავიცავით, უბრალოდ უნდა ავირჩიოთ, რომელ მხარეს ვიქნებით ჩვენ. ვიქნებით გამფუჭებლები, თუ ვიქნებით აღმშენებლები. ალბათ ავირჩევთ მაინც ახშენებს. ესე იგი, თუ გასემო ყოფებში აღმოაჩინეთ მსგავსი მავნე ადამიანები, ჯობია რომ რაღაცა გარკვეული დისტანცია დაიცვა, იმიტომ მათ შეცვლა შეუძლებელია. ესე იგი, ცით რა არის, ცუდი ადამიანები გუკეთებენ გამოცდას, რამდენად მართლა კეთილი ხარ შენ. შენ თუ ბოროტმა გაგაბრაზა, აგაღეო. ესე იგი, შენც მისნაირი გამოდგა. არა, არა, მისნაირი არა. ესე იგი, ჯერ არ ხარ სათანადოდ კეთილი, ან არ ხარ გამყარებული შენს პერიოდზე მდგომარეობაში, ხო? ამიტომაც ნეგატიური ზეგავლენა თუნდაც მიწისძვრა სახლს ამოწმებს, რამდენად კარგად არის აშენებული, რამდენად მყარია მისი საფუძველი, რამდენად ძლიერია. შეიძლება თუ არა იქ ცხოვრება. ასევეა ჩვენს ირგვლივ ადამიანებით ამოწმებენ, რამდენად მყარია შენი წარმატება, რამდენად ძლიერია შენი სიყვარული, გაუძლებს თუ არა ამ გამოცდას, გადაიტანს თუ არა ამ მოვლენას და ასე შემდეგ. ყოველთვის სამყაროში კარგად, კარგი არ ხდება. ეს გამოცდები იმიტომ არის, რომ შეგვამოწმონ. თუ თქვენ ერთმანეთი ძალიან გიყვართ და ეს სიყვარული არის ძლიერი, როგორ შეიძლება მესამე ადამიანმა თქვენი ურთიერთობა დაღუპოს? მაგრამ თუ ამ სიყვარულში არსებობს პრობლემები, მაშინ სამყარო ამბობს: გაიარეთ გამოცდა და ამტკიცეთ, რომ ღირსი ხართ, ერთურთი და ინკვიდროთ. ამ შემთხვევაში ეზოთერულად ჩვენ ხვდებით, სად არის გამოცდა, ამ გამოცდაში რა უნდა მივიღოთ, როდის გადადის ახალ ეტაპზე და ესეთი გამოცდებს ძირითადად ადამიანები გამოდიან.
თუ ჩვენ არ გვაქვს მაგიური ზემოქმედება, ხელი შემშლილი ბედის წერასზე ზეგავლენა სხვა ადამიანისგან, ანუ ჩვეულებრივად მეც ეს ყველაფერი, ესეთი ამბებიც ნორმალურია. ამიტომაც ყველას, ვისაც სირთულე აქვს ცხოვრებაში, ეს არ ნიშნავს, რომ ვიღაცამ ჯადო გაუკეთა, არ ნიშნავს ის, რომ ხო, ძირითადად ყოველთვის ჯადოს აბრალებენ ხო? არც იმას ნიშნავს, რომ ვიღაცამ თვალი გათვალა ან რაღაც ენერგეტიკულად ივამპირა. არის შემთხვევები, როცა სამყარო გამოცდებს გიწყობთ, რომ დამტკიცოთ, რომ თქვენ ეს შეგიძლიათ. ჩვენ ეზოტერიკოსებმა ზუსტად ვიცით, როდის ადამიანს რა გამოცდის გავლა მოუწევს. შესაბამისად ვაფრთხილებთ და ვამზადებთ. ომი რო იწყება, აბჯერს ვურიგებთ. ომი მთავრდება და შემდეგ ვეუბნებით, როგორ უნდა გავაგრძელოთ ცხოვრება. ეზოთერიის როლი ეს არის. ეზოთერიკოსის როლი არის ადამიანს დაეხმაროს თავისი რესურსები მართოს. იმიტომ რომ ჩვენ სირკული ადამიანებს გაუჩნდათ ესეთი განცდა, რომ ესენი არიან სასწაულ მოქმედები, ისე გააკეთონ და ყველაფერი კარგად იქნება. არა მეგობრებო, შეიძლება ეზოთერიკოს თავის ცხოვრებისთვის ეს იყოს, რომ ჯადოქარი ასე როგორც ეძახიან ხოლმე. თქვენთვის არის დამხმარე საშუალება, დამხმარე ადამიანი, რომელიც ითვალისწინებს სამყაროს კანონმდებლობას, ითვალისწინებს მოვლენების ერთობლიობას და იძლევა ეფექტურ მიმართულებას, სიტუაციურ ისე წყობის განვითარებას, რომ თქვენ დაგეხმაროთ სწრაფად. თუ ჯანმრთელობის პრობლემას ხედავს, რომ იწყება, არ დაელოდება, როდის განვითარდება, ან როგორ განვითარდება, და დროულად ეხმარება ამ პრობლემას. პუნქტუალურად. ჩემს სიაში ასეთი ადამიანების რიგი, რომელიც ძალიან ძიმე ჯანმრთელობის პრობლემისგან გადაგვირჩენია, იმიტომ რომ ვუთხარით, რომ ეხა თავს მიხედე. ანუ ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, როცა ჯანმრთელობას ეხება, ზოგადად ამბობენ, რომ პატარაზე უფრო მარტივია, ვიდრე თქვა უკვე ზრდასრულ ადამიანზე. ამასაც გეტყვით. აი ესეთი ადამიანების რიგი ძალიან დიდია ჩვენთან. რაც შეეხება ჯანმრთელობის პრობლემას, არის რა თქმა უნდა ციკლები. 12 წლამდე ბავშვს შეიძლება ყველანაირი ჯანმრთელობის პრობლემის გამოსწორება, მისი მკურნალობა სრულად და შეიძლება ყველა ჯანმრთელობის პრობლემა დაითრგუნოს ეზოთერიულად, არასამედიცინო თვალსაზრისით. ესეც გავითვალისწინოთ. ხოლო შემდეგ უკვე არის ძალიან ბევრ რაღაცებს დამოკიდებული და ალბათ ეს არ ეხება გენეტიკურ პრობლემას, ხომ ესეა? თითქმის ყველანაირი პრობლემის გამოსწორება, მათ შორის გენეტიკურის, იმიტომ რომ 12 წლამდე ნაყოფი არ არის ჩამოყალიბებული და მას ენერგეტიკული კოდის შეცვლა შესაძლებელია და თუ ბიოლოგიური დარღვევა არ აქვს, რო კიდურები არ აქვს თან გარკული რაღაც ნაწილები აკლიათ და ასე შემდეგ, ანუ თუ ეს არის ფიზიოლოგიური დარღვევა ან ენერგეტიკული, შეიძლება ამ ყველაფრის გამოსწორება 100%-ითაც კი ხშირად. მაგრამ თუ ეს არ არის ესე, აი ამ შემთხვევაში უკვე 12 წლის შემდეგ რაღაცა შეიძლება გამოსწორდეს, მაგრამ სრულად აღმოფხვრა რთულდება ხოლმე. ეს ყოველთვის მეტია. ამიტომაც აქვს ეს ვერაგ დაავადებებსაც აქვს თავისი ციკლები, ხო? შეიძლება გამკურნოთ ყველაფერი, მაგრამ აი მაგალითად სიმსურ დაავადებებს აქვს 5 წლიანი ციკლი. ხო, მეხუთე წელს ალბათობა იმისა, რომ ეს დაავადება აღდგეს არსებობს, ამიტომაც პაციენტები ხშირად იკეთებენ ამ რეაბილიტაციას, რომ შეხედონ როგორ ანაერეთ. ესტერიკაში ესეა ხოლმე, რომ ჩვენ ვითვალისწინებთ რა ადამიანის შესაძლო განვითარებებს, ვეუბნებით როგორ უნდა მიაქციონ ყურადღება და როგორ უნდა განვითარდეს სწრაფად წარმატებულად. დიდი მადლობა, ძალიან მიხარია ის ჩვენ ახლა ძალიან საუბრეთ. ძიმე თემებსაც შევეხეთ და ძალიან მიხარია რომ თქვენი სახით ესეთი დამხმარე ადამიანი ეყოლება არ დაიდარდოს და ჩვენს მსმენელს, ყველა იმ ადამიანს თქვენს ასე ვთქვათ გამომწერებს ასპიროზას გვერდზე, ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელს, მე ფიქრობ ჩვენ ერთად შევძლებთ და დავეხმარებით ერთმანეთს. ხომ ასეა?
აუცილებლად. ბოლო ჩართვა, ასე ვთქვათ, დაუთმოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, ჩვენს მაყურებელს. ძალიან ბევრი SMS-ი გზავნება და დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ და გვისმენთ და ეხა თქვენი მხრიდან გაიხარე უნდა წამოვიდეს, ხო? გაიხარეთ. იხარე, რომ ესე იგი, ჩვენ გადავწყვიტეთ შემდეგის თემა, გავაკეთოთ თილისმებზე, ფულის მოზიდვის თილისმებზე. ამიტომაც ჩვენს მაყურებლებს ვურჩევთ ახლა და ვეუბნებით რა უნდა მოამზადოთ. აბა როგორ უნდა მომეცმინა მომზადოთ? შემდეგ ჩართვას 4 შაბათს 5 საათზე რადიო არ დაიდარდოს ეთერში, თქვენ ისწავლოთ თუ როგორ უნდა დაამზადოთ ფინანსური წარმატების თილისმა ჩვენი რეკომენდაციით. უთხარით თქვენს მეგობრებს, საყვარელ ადამიანებს, ვინც გიყვართ, იმიტომ რომ ვისაც ჭირდება ფინანსები, რომ ჩაუსაფრთენ პირდაპირ ენერგიას, იმიტომ რომ რადიო როცა გადის, პირდაპირ ლაივს როცა უყურებენ, ენერგეტიკა პირდაპირ გადადის. შემდეგაც შეიძლება, მაგრამ უკეთესში რეზულტატისთვის, შედეგისთვის ესე გვაწყობს. ესე იგი, ვამზადებთ 5 ვარიანტს купюрас, რომელსაც არ აქვს ფულის ნომერი, სადაც წერია, არ წერია 0. ანუ ჩვეულებრივად ყველა ციფრი შეიძლება 0-ის გარეშე. ანუ იქ სადაც არ იქნება 0, იმ ხუთიანს ვამზადებთ შემდეგი 4 შაბათი. ახეთ ფულის ნომერი, სადაც წერია, იქ არ უნდა ეწეროს 0-იანი. უბრალოდ უნდა იყოს ციფრები. ეს პირველი, თუ 7-იანები იქნება კიდე უკეთეს, თუ 5-იანები იქნება კიდე უკეთეს. ვამზადებთ 2 ლარიანებს, ან 3 ცალს, ან 7 ცალს, ან 12-ს. შესაბამისად, შეგვიძლია მომზადოთ თაფლის სანთელი, საეკლესიო სანთელი, რომელსაც ჩვენ სპეციალურ წესით დავმუხტავთ, ან შეგვიძლია თეთრი პარაფინის, ან წითელი სანთელი, ასევე შეიძლება მწვანე. ყოველ შემთხვევაში ნებისმიერი აქედან მოამზადეთ. მოამზადეთ რამე ფურცელი, სადაც აი ამ ყველაფერს გავშლით, და წითელი ზაფი. მე შეიძლება წითელი ზაფს, აი სხვა შორის მე აღარ მაქვს. კითხეთ კიდეც თუ გახსოვთ, რომ რამდენად ამიხდება, იმიტომ რომ არ ვიცი სა დავკარგე, ნუ გაწყდა თქო და ვერ ვიშოვე. ნული სიხარული გექნა. მართლა? ორი კვირა გაწყდა და რა ვიცი, აი დღეს ვარ ბედნიერი. შესაბამისად წითელი ზაფი. წითელი ზაფი შეიძლება ჩვეულებრივი აი საკერავ ზაფს. აა შეიძლება აი. კი, უბრალო არანაირი განსაკუთრებული წითელი ზაფი, თუ წითელ ზაფს ვერ იშოვით, მაგალითად, ამ შემთხვევაში ჩვეულებრივი თეთრი ზაფი შეიძლება გქონდეს. და მოემზადეთ, ჩაუსაფრდით, დაელოდენთ და ჩვენ გასწავლით აი ამ თილის. ესე იგი, მე ყველაფერი მექნება აქ და ალბათ ჩემი ასეთ მომზადების მიხედვითაც ჩავზებთ უკვე ხვებსაც აუხსნათ რა, როგორ გავაკეთებთ იმ რაღაცა გარკვეულ რიტუალს, რომ ესე იგი დაგეხმაროთ და მოვიზიდოთ ფულები, რაც თავარია, ხო? რა თქმა უნდა. და გარდა ამისა, ვინც ფინანსების კოდის გაძლიერება ჩვენ შეგვიძლია, როცა დარეკავს ადამიანს, აი შემდეგ დღეს გავაკეთოთ ესეთი ძლიერი რაღაცა. შეგვიძლია პირდაპირ ჩავრთოთ ფინანსურ არხში ენერგეტიკულად, რომ შემდეგი წელი მისთვის იყოს სასარგებლო ფინანსურად. ამიტომაც ვინც შემდეგ გადაცემაში დარეკავს პირდაპირ ეთერში, მას მე თვითონ გავუმზადებ ფინანსურ ენერგეტიკულ კოდს ხმის ენერგიით და შესაბამისად მას მთელი წლის მანძილზე გავაქტიურდება ეს კოდი. აი ეს საჩუქარს რადიო არ დაიდარდოს. შენერი საჩუქარი გეგმება შემდეგ 4 შაბათს. გადაეცით თქვენს მეგობრებს და ახლობლებს, ვინც გიყვართ და ვისაც გინათ რომ წარმატებული ცხოვრება ქონდეს, რომ მოიმზადონ. ფინანსურად წარმატებული წელი თუ გინდათ რომ გქონდეთ, ესე იგი მოიმზადეთ. ჩვენ ახლა ვისაუბრეთ რა არის ამ ყველაფრისთვის საჭირო და 4 შაბათს 5 საათზე გელოდებით ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე გადაცემაში გზაჯვარედინი. ახლა კი დაუბრუნდეთ ისევ ჩვენი მაყურებლის და მსმენელის SMS-ებს. დალი სამხარაძე გწერს: 17 აპრილი 1979 წელი. 17 აპრილი? აპრილი 1979 წელი. კარმული მისია მაინტერესებს დალი სამხარაძე. კი ბატონო.
ალბათ კარმული პერიოდი აინტერესებდა. მას კარმული პერიოდი ჰქონდა წინა წელს 2021 მისთვის იყო ის პერიოდი, როცა მას გადაწყვეტილებები უნდა მიეღო, თავის ცხოვრება უნდა შეეცვალა, სირთულე გადაელახა და ამ რთული მოვლენების თავის სახელი უნდა დაერქმა. წელს აქვს ძალიან კარგი პოტენციალი, შესაძლებლობა დაიწყოს ახალი ცხოვრება, განახლდეს და მიაღწიოს გარკვეულ ჰარმონიულ რეზულტატებს. შესაბამისად ეს პერიოდი მისთვის მაისიდან უფრო აქტიურდება, ეხლა შესაბამისად ეს მოვლენებით და წლის ენერგეტიკა ცოტა უხშობს ამ შესაძლებლობებს, მაგრამ არ შეეშინეს, ყველაფერი კარგად იქნება. მისი მთავარი მისია არის აღმოაჩინოს ბალანსი სულიერებასა და მატერიას შორის და როგორც მატერიალურად იქნება წარმატებული კეთილდღეობის მომხვეჭელი, ასევე სულიერადაც ეს ენერგია დაიკვიდროს და მოიხვეჭოს. შესაბამისად, თუ ეს ადამიანი მოახერხებს სულიერად და მატერიალურად სწორად თანაბრად განვითარდეს და ეს ოქროშუალედი ბალანსი იპოვოს, ამ შემთხვევაში მის თავარ მისიას შეასრულებს, ბალანსის უნარს იპოვის სამყაროში. ქაბდონი დალის კითხვა. მიიდრიკება რომელიმე მართულებით განსაკუთრებით, შეიძლება ამ პრობლემები შეუქმნას. შემდეგი SMS-ი მინდა ამოვიქნო, ცოტა რთული და ისეთი მძიმე თემაა და საღამო მშვიდობის თაკო იქნებ მითხრას, რატომ მოხდა ესე, რომ პირველ შვილს ცერებრალური აქვს, მეორეს თანდაყოლილი მანკი ჰქონდა და საოპერაციო მაგიდაზე დარჩა და მესამეს ლეიკოზი დაემართა 3 წლის ასაკში 24.09 1969 ია. 79? კი, 24.09 1969. ია ქვია, ხო? ია. ია. იცით, რთული კითხვა არ არის საჯარო, იმიტომ რომ რთული განსახელავე ესეთი ამბავი. თუმცა ესეთი მოვლენები საგვარეულოში არასდროს არ ხდება შემთხვევით. ამ ყველაფერს აქვს ორი მნიშვნელოვანი მიმართულება. თუ გვარში არის ვირუსი ენერგეტიკული, რომელიც გადადის ცოცხალ ადამიანებზე და მას, ესე ვთქვათ, უქმნის ცოცხლის უნარიანობას ხელს. შესაბამისად, ამის გამოსწორება ესე არ ხდება, ცოდვითი სახი ამ ყველაფერს არ აქვს. ამ ადამიანის დაბადების თარიღში, ანუ იას დაბადების თარიღში ესეთი ენერგია არ დევს, ანუ მისი ბრალეულობა, მისი ენერგეტიკის და ასე შემდეგ არ არის. სავარაუდოდ, მაღალი შესაძლებლობით ეს არის საგვარეულო მხარე მამის მხრიდან დაშვებული ენერგეტიკული ნეგატივი, რომელიც ცოცხალმა ენერგიამ საკუთარ თავზე აიღო. ძიმე თემა, მაგრამ კი, საკმაოდ რთული იყო ჩემთვის ამ კითხვაც კი. მაგრამ ესე გამოსწორება მომავალი თაობისთვის ყოველთვის ხდება. ბავშვები როცა ავადდებოდნენ, ყოველთვის ჩვენი წინაპრების თვლიდნენ, რომ ამას ხალხი ტყვილა არ იტყვის, ამას ყოველთვის აქვს საგვარეულო ზემოქმედების ენერგია და აი ამ საგვარეულო პრობლემის გამოსწორებით ბავშვის პრობლემაც სწორდება. თუმცა ჩვენ წინა გადაცემის დროს აღვნიშნეთ, რომ ზოდიაქოების მიხედვით არ არის ზოგჯერ ჩვენ საგვარეულოზე საუბარი, შეიძლება იყოს პარტნიორზე საუბარი, ხომ ასეა? ძირითადად მოდით ესე გეტყვით, რომ პარტნიორის ენერგია, ანუ როცა ორი ადამიანი ერთდება, რომლის გვარის ენერგია უფრო დომინანტია, ან ვირუსადაც უფრო ძლიერი არის, ის აქტიურდება. ამიტომაც მხოლოდ ქალბატონის ან მხოლოდ მამაკაცის ბრალი არასდროს არ არის, აქ ყოველთვის მოქმედებს საერთო ენერგია. და შესაბამისად ძირითადად ისეთი ადამიანების ენერგია გადმოდის, რომლებიც უკვე ცოცხლები აღარ არიან, ანუ გარდაცვლები არიან. ხო, წინაპრები. შესაბამისად, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე
დიდი ხანია უკვე ამას ვსაუბრობ, რომ მივაქციოთ ყურადღება საყვარელოს, მივაქციოთ მათ ენერგიას ყურადღება. ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ჩვენზე. ძალიან ბევრმა მოგვისმინა, ძალიან ბევრმა უკვე ეს ენერგია შეცვალა, მაგრამ ეს პრობლემა არ არის ისეთი, რომელიც ესე შეიძლება გამოსწორდეს, ჭირდება ძალიან ბევრი დრო და პერიოდი, რომ ეს ყველაფერი აღმოფხვრათ, ხო? და როგორ შეიძლება, ის შეიძლება ოჯახში, თუნდაც ოჯახის წევრიდან გამომდინარე იყოს რაღაცა ნეგატივი სხვა ოჯახის წევრზე და აი ამ შემთხვევაში როგორ უნდა დააღწიო ამ ყველაფერს, ან როგორ უნდა უშველო ამ კონკრეტულ სიტუაციას, ან სანათესაოდან, ან რაღაცა მამის მხრიდან, ან დედის მხრიდან, აი გრძნობ თქვა და აი ამ რაღაცა ცუდ ენერგეტიკას ადამიანი, იმიტომ წინა გადაცემის დროს იყო მსგავსი SMS-ი და აი ახლა გამახსენდა რადგანაც თემაზე საუბრობთ. გეგმოთ და შესაბამისად შემდეგი ხო გაქვს თილისმები შემდეგი მაგისა კონდეს საგვარეულო ძალაზე მე აი ამ კუთხით როგორ დავიცვათ თავი რა უნდა გავაკეთოთ და მთელი ეს თემატიკა ავიღოთ და ჩვენ გვეყოლება სტუმრად ესთერული ცენტრი ასპირზეს წარმოადგენელი და შევეცდებით რომ ყველაფერი ახსნით იმიტომ რომ თემა არის დიდი მნიშვნელოვანი და ალბათ ყველას ჭირდება როგორც ახლა აღნიშნეთ თავის დაცვა ამ ყველაფრის არიდებაში შესაძლებელია შეგვიძლია ნამდვილად და ჩვენ ამ თემაზე ესა იგი ვისაუბრებთ ჩვენს გადაცემაში არ უნდა რომ პასუხი აგოს თავის წინაპრების შეცდომებზე აქედანაც არის გამოსავალი თავი რომ ავარიდოთ ამ ყველაფერს თავი რომ ავარიდოთ კიდე ჩვენი თაობები რო არ მსგავსი პრობლემების წინაშე რო არ იყვნენ თუნდაც თუმცა ნახეთ როგორ არის საგვარეულო სულაც არ არის სადამშელო ინსტრუმენტი უბრალოდ რა ენერგიასაც ჩაასხავთ ასში ის გადმოდის ხო აქეთენ გამომდარი დაცვა ენერგია წარმატება ჩვენი სილამაზე ჯანმრთელობა ეს რესურსებიც იქიდან მოდის მაგრამ ის დაშვებული პრობლემები შეცდომებიც ხო ესეც მოდის ანუ რაც არის აი ამ თასში ყველაფერი გადმოდის და ჩვენ წინაპრების ბრალი სულაც არ არის ის რომ ნეგატივია ამის და მიუხედავად უამრავი კარგი მოგვეწოდება მიხვდით? კი და ჩვენ ესე იგი აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენს გადაცემის თემაზე და კაპიტანი აქვს წერს ისევ და ისევ აი შვილებთან დაკავშირებით პრობლემა რომ მქონდა რომ მადლობა თაკო გაიხარეთო სად შეიძლება მივიდე და პირადად ვნახო სიკვდილის შიში მაქვს შვილებსეო ნახეთ ჩვენ ასპიროზის ცენტრში შეუძლია მოვიდეს და შესაბამისად დარეკოს ცენტრის ნომერზე ან ასპიროზის გვერდზე მიწერენ. ცენტრის ნომერი არის შემდეგნაირი, შეგვიძლია გამოვაცხადოთ. გამოვაცხადოთ. 577 212 767 577 21 77 77. 21 21 77. აი პირადად მივწერე. ბატონო. აი ასთა წარმატებს გისურვებთ, ჯანმრთელობა თქვენ შვილებს და თქვენ და კიდევ ერთი ადამიანის SMS ამოვიკითხავ და შემდეგ შეგვიძლია ნელ-ნელა დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა გზაჯვარედინი. ათას 1961 წლის და კარმა მაინტერესებს. აჰა, მზის ადამიანი ყოლია, ესე იგი. ძალიან კარგი გონებრივი, ენერგეტიკული შესაძლებლობები აქვს ამ ადამიანს და შესაბამისად 15 კარმა ინტერესებს. აჰა, კარმა ინტერესებს ჩვენს მსმენელს. წელს აქვს ოქროს პერიოდი, ბალანსირებული პერიოდი, ამიტომ სირთულეები მის ცხოვრებაში არ იქნება, თებერვალი იყო ალბათ რთული მისთვის და ეს პერიოდი გადალახულია უკვე. კარმული მდგომარეობა არის ის, რომ მან მისი ნიჭით, მისი უნარით, განათლებულობით უნდა დაამტკიცოს, რომ შეუძლია აი ამ ცოდნის რეალიზება სამყაროში. ეს არის მისი ნიჭი, მხოლოდ ცოდნა, მხოლოდ უნარები არა, რეალური შედეგები. არ დანებდეთ, არ
შეგეშინდით გზაჯვარედინზე როცა დადგებით, წადით წინ და დაამტკიცოთ, რომ თქვენ ცოდნა არის ეფექტური. დიდი მადლობა. მადლობა ჩვენი ერთობლივი გადაცემისთვის. მე კიდევ ერთხელ მინდა შევახსოვნო ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ ყოველ ოთხ შაბათს ჩვენი გადაცემა გზაჯვარედინი, ეზოთერიკოს ანზორ ოდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად და დღევანდელი შემდეგი ოთხ შაბათის თემა, ანუ როგორც უკვე დღეს დავაანონსეთ, იქნება თილისმები და ერთგვარ რიტუალს ვისწავლით, ხო? როგორ მოვიზიდოთ ფული, როგორ მოვიზიდოთ წარმატება და დღეს ძალიან ბევრი SMS გამოიგზავნა, ანუ ჩვენს მსმენელს აინტერესებს, რომ როგორ მოვიქცეთ, რომ მქონდეს ფინანსებიო, ბევრი, ბევრი ფინანსებიო და სწორედ ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შემდეგი ჩვენი გადაცემა დაუთმოთ აი ამ თილისმებს და თილისმები იქნება შემდეგი თემა, შემდეგი საგვარეულო და რა თქმა უნდა ფულის თილისმის დამზადებას ვასწავლით და კონკრეტულ წესს. მოდით საფულეც მოამზადეთ. საფულეც, ანუ ფერს მშობა არ აქვს, მე რამოდენიმე ჯერ თქვენი საფულე რომელიც ეხლა და გეტყვით რა შენიშვნები არის დაშვებული საფულეში. შემდეგ ოთხ შაბათს ეს ყველაფერი. შემდეგ ოთხ შაბათს ვისაც გამდიდრება გინდათ, შემოგვიერთდით და დაგვაგვარდეთ. შემოგვიერთდით, აუცილებლად დასვით კითხვები და მიიღეთ ამომწურავი პასუხები გადაცემა გზაჯვარედინი, ეზოთერიკოს ანზორ ოდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად ოთხ შაბათი 5 საათი.